კი, ესეგი რა გვაინტერესებს, რა ვიჯებო, ჩვენ აქ პატარა რაღაც პრობლემას დავაწყოთ. გაჩვენებს და იმედია დაგვეხმარებით. значит, ეს არის ჯორჯი კასტანოკი, ნუ ჩართვა, გავწიეთ. ჩართეთ. ეხა თქვათ, გადავწიეთ წინა ტრიალზე და დაიწყეთ ამ კნობის ტრიალი. სიჩქარებში არა ჩაგდებული მეც, ა? წიე. ოკეი, სიჩქარებში ჩავაგდეთ. ეხა დააკვირდით ხმას რა და ნუ იგივე გინას ბაპტისტრიალს. რაღაც ჯორგებით მოძრა, ჰემ, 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 რაღაც აიღო გაჩერდა, აიღო გაჩერდა. არ ვიცი, ერთი გა გამორიცხული, მაგრამ ეხა ჯამში ჩვენ რა დავადგინეთ, აქ და რა გვინდა ვიჯებოთ თქვენგან დახმარებით ვაგიჩი. დაკ ну через эти რა თქმა უნდა პირველი რომ ნახოთ ეგეთი ხმა ხმა რა აქვს თქვენს შტუკას მეორე რამე მომინათი რა აქ რო ცოტა იმას აკეთებთ იქ აქ მოტორის ვარიანტი მოხსენით ანუ იგეს მოტორამდე ჩავედით უბრალოდ რა ხუდა ну გვაინტერესებს ჯერ პაჩემი გვეგონა ანუ ეს ახლა მოტორი თქოზე და გვედით გადაიცემა და ჩვენ კაროკოს იქ ამ გვედს მე ძალით ჩავხსნი გამოვიდი. და ჯორჯი, რა მე ლაბორატორიაში ჩართიებ, ა? მე თვითონ მოტორსაც ისეთი ხმა, ნანანანანანა, მე რიცხვის მძრავს. რაღაც მოტორს აქვს, კაროჩი, ნიტო, ან კონტროლერი რაღაცას ნიტოს გადასცემს მოტორს. ფუაკრიფა მე მუშაობს, რეზი დაფეთქილი. ან ხრენი ლოზნე, რადგან კაროჩ თქვენთან როგორა ეგვა ინტერესებს რა თქვენთან ცოტა ატრაგებს თუ მარტო ჟურაში ხო ესეთი მამანძაღლური რაღაც ვერსია სამ გონი საინფორმაციო გამოშვება ასე თქვით მორჩა მე რაღაც თავიდან რაღაც ზინ და მე რიგებს რა რაც ეს ის იტენება და მე რა იღებს. ხომ არა ეგეთი რაღაც არ ქონდა, რა ქვია, იტენება და მე რა იღებს მაგ ვიდეოს. აი, ხოფებია ის როა, საფაზიანი მოტორები მიდის. ხო, არ უნდა იყოს, კაცო, თუ მიდის, ეგრევე მიდის რა. სახში დენ ხო გაქვს ნორმალურად. აი, ხო, ხო, ხო.